თუ კი ჩააბიდე, ისე წამოიყვანეთ. გამოგეცვალა მაინც. თუ გადაწყვიტეთ, რომ დრო არ დაგეკარგათ. რა არის გადასაწყვეტი? ფერზე და დეკორაციაზე უნდა გვემსჯელა. მოითვინე, ჯერ დაწყნარდი. მოდით ლუდი დავლიოთ და რამე ვჭამოთ. ძალიან მშია. აქ მოვატანინო თუ სადმე გავიდეთ. Ben gidip alırım. მე წავალ, მოვიტან. თქვენ კი ისაუბრეთ. დღეს ყველა ადგილზეა. წავალ, მეც დავეხმარები. კარგი. დღეს დაღლილი ჩანხარ. ხო, დავიღალე. ვალდებული არ ხარ, ასე იცხოვრო. შენც ხომ იცი? Bak bu renk nasıl? ამ ფერზე რას იტყვი? აი ამაზე. სად მიდიხარ? წაგიყვან. მექანიკოს სალიხთან. ქალბატონმა ფატმამ ტომატი მთხოვა. კარგი, დაჯექი. ჭახე ფერი იყოს, მოტოციკლივით. რაც უფრო მკვეთრი ფერები იქნება, მით უკეთესი. რა თქმა უნდა. კედლებს ყვითლად შევღებავთ. გვერდითა კედელი კი კუბოკრული უნდა იყოს, როგორც სასტარტო დროშა, რას იტყვი? კარგი, მომისმინე. ამ კუთხეში მოძრავი დაზგა განვათავსოთ. მასზე კი ცისფერი კასრი შემოვდგათ. მოტოდრომის გარემო შევქმნათ. Pist havası. Güzel olur. მაგარი იქნება. ჩვენს ფაბრიკაში ძველი მოტოციკლები დგას. წამოვიყვანოთ და რეტრო სტილი გამოგვივა. ძალიან კარგი. გახსოვს ძველი ჩაფხუტები მოტოციკლისთვის. რომ ეხურათ ხოლმე ტყავის ურსაცმამებით. სულ პირველი გამოშვება. ვთხოვ და დავამზადებინებ. მშვენიერი აზრია. Hoş geldin Asiye. დაო ასიე, შემოდი. ასიე, გამარჯობა. საჭმელი მოგვიტანეთ? მოდით, ძალიან მომშივდა. მიირთვით, ყველაფერი ვიყიდეთ. შესანიშნავი იდეები გვაქვს. აქაურობა მაგარი გამოვა. Hoş geldin canım. რა მოხდა საყვარელო? Yeni kararlar aldık. ახალი გადაწყვეტილებები მივიღეთ. ილიას, მოუღევი ბიჭებს. Sen anlatırsın ჩვენ წავალთ. artık, Biz gidiyoruz.